გამარჯობათ ხალხო, მე სპარპლოჭა და მე ფარა ვართ. რომელს ვყიდით? დავაი. მითხარით. ჰა? აი მოთხი ზურიანია. ე კარამიტი გაყიდე. ეს? ხო. აი, დავაი. პირველი იწყებს სფარაუ რა, რომელსაც ამოირჩევს. ამას რა ხატია ბიჭო? მერცედესი 124? არა. თუ 190? არა, მერცედესი არაა ვაფშე. როგორ არაა ბიჭო? მიდი, ჰა, რომელი? აი ჩამოწერ აი იმაზე ხატია. რო უთრიფ რაღაც. ზევით. ხო, მერცედესია რაღაც. ჩამოწერ ქვემოთ, ქვემოთ. აი იქ кейსი გახსენი, ნეონ кейსი ზემოთ. ორდოლარიანი. ნეონ кейსი. ეს? ხო. ჯესტერ ჩოუდით სამი ცალი გინდა, ესე იგი. კაი ძმაო, ბაზარი არაა, გავიკი. ვახ. ია. არა, ჩემი. მაინც ცუდი იყო, არა უშავს. ჩემი ხო არ რა არა ბიჭო, ეს იმაზე ძვირია. კაი, დავაი რა, X-ი და საითი, მალე. 5 X და მარჯვნივ. როგორც არის ესე იგი? კი. აი, არც იქით არ არის. რა. მითხარი. მეფარ. ჩამოწი? ჩამოწი. აი ნახე ის. ზევით 4 1 და 80-იანი. 1 და 80 რა არის? ეს? აუ იმის იმას ხო არ ვიტყვი აუ. ხო. აი. ვალუტას. ფუ ჩემი. ოხ, აი. კაი, გაჯიმა. უყურეთ. აუ არა რა. მაგრამ აი დიდი არაფერი არაა ისიც. ვა, მეთქი ლეგო ვარ. მითხარი აბა სპარაუ. ჩამოწე. აი იქ ნინჯა кейსი გახსენი, ლურჯი. ეს? ან იყოს. ხო რა მნიშვნელობა აქვს. ბიჭო, რაღაცა არაფერს არ აგდებს. მოდი აბა ერთი ახლებს მივყვეთ ჯესტერით. გავუტესტოთ ახლები ხალხს და ჯა. ვოხ! ვახ, ჩემი. გადავიდა? რა? სად გაჩერდა? თლად ლეგო кейსი არ არის, მაგრამ რაღაცა. აი არაფერი არ ყოფილა ეს, უფრო კაი მეგონა, კაი, შემდეგ. კალა შევარდებოდა. დავაი. ესც არაფერი. მოდი სამი ცალი ვხიოთ. თუ გადავა, კაია. ნე. დავაი, მოდი ერთი ამოვირჩიოთ. X-ზე მარცხნივ უეჭველი მოაქვს. 5x და მარცხ. არც ერთი არ არის, ასე რომ არ ინერვიულოთ, ყველაფერი არის კარგად. წადი შენი დედაც ვატირე რა. ყველას ვტესტავთ ხალხო. ოპ, ჰოთროდი თემა, ჰოთროდი იმენა თემა არის. ჰოთროდი კარგია. აუ, არ გვაქვს ტო. აა. წადი შენი დედაც ვატირე რა. მაინც და მაინც უნდა ხოლმე რომ გამაღიზიანოს და წყობილებიდან გამომიყვანოს და ვხიო და მოვუგო. გამოიძრე ეხლა. აბა რა. უ რა ლამაზი კარამბიტია. ეს არის Black Pearl. კაი. ეს გვეგდოს და ეს ამას გავაჯმევინოთ, რომ აი ეს უნდა გავუხსნათ ხალხს და ჯამაათნს. ეს ლოტუსიც ბარემ. 100 დოლარი. ო კაი. მოდი ესე ვქნათ. ვაიმე! მოდი ესეც შევაგდოთ ორზე და მარცხენა უწევს. აბა რა. არა? ე ამიტყდა. კაი გვაქვს. კრაკი ერთისაც. კაი, შენი დედავატირე. კაი ლარი 20-ია ძამ. კაი ლარი და 50 არის. წადი შენ დედაც ჯეკ. ეს მეტი რანაირად არ მოგროვდა, ანუ რა ბიჭო, ეს რამდენი ყოფილა? ერთი, ზუსტად ერთი გახსნა. ზუსტად. მიდი რა გთხოვ რა. კაი, ბიჭო, ამდენი გავხსენით. 13 დააგდე უკვე ეგ. ოხ, ეს ძვირი ღირს. ერთი წუთით. არსად არ აგდებდა მაინც. იმენა არსად არ აგდებდა, 2x არც იქით და არც იქით. კაი, ეს გადადებული გვაქვს ხალხო, გიჟივით და შემდეგ ვიდეომდე რა. გათამაშება კი იცით, გვაქვს ოთხიან შენატანზე, ნუ რა თქმა უნდა, აკებსტარი უნდა გამოიყენოთ შეტანის დროს და ორიან შენატანზე ესეთი პატარა რაღაცა ჭუჭუკა არის P250. აკებსტარი უნდა გამოიყენოთ და წარმატებებს გისურვებთ. აბა ჰეთ. მოიცადე ერთ წუთი. რა აბა ჰეთ. არ ყოფნის. ერთი წუთით. ჰელი შირა ღირს ნუ ხო? რა მდგომარეობა? კიდე დავაქამბექავ. ბეთლის ქოინები არ გაქვს? რისი? ბეთლის. ეგ რა არის? Case battle? 33000 გაქვს. და რა არის ეს? მერე? იასნი. ხო, მოიცადე ერთ წუთი. რადარზე გავუშვა ესენი. ქეისი. ეგი. მოდი აბა ერთი ჩემი ძმა შენ. კაი ბიჭო რა. რა ოთხი. აი всё ხალხო. всё, წეღან უნდა მორჩენილიყავი. აღარ გვაწყობს ეს ამის არკის ყურება. კარგად..